ლორეინი მთელი დღე წიგნს კითხულობდა. მან ძალიან მოიწინა. მას და მის მეუღლეს უკვე დიდი ხანია აღარ შეხვედრიათ რაიმე ზებუნებრივი. ქალიშვილი უკვე წამოიზარდა და კოლეჯში ჩააბარა. ერთმანეთს იმაზე ნაკლებად ნახულობენ, ვიდრე ქალი ისურვებდა. ხშირად ურეკავენ სახლის შესამოწმებლად ან სულის განსადევნად, მაგრამ ეს ყველაფერი გამოგონილი ამბები აღმოჩნდება ხოლმე. ძველი სახლის ჭრიალი, რომელსაც უბრალოდ რემონტი სჭირდება, ან ორპირი ქარი, რომელიც ვიღაცის ჩურჩულს გავს. ერთ დღესაც მას უცნობმა ქალბატონმა დაურეკა, რომელიც ამტკიცებდა, რომ მის სახლში ბოროტის სულები არიან. მას ძალიან უცნაური ხმა ჰქონდა. ტიროდა და დახმარებას ითხოვდა. ლორეინმა დაამშვიდა და უთხრა, რომ მალე მივიდოდნენ. ქალმა ყურმილი დაკიდა და მეუღლეს დაუძახა. მოხდა რამე?